ანტიკრიზისული გეგმის თანახმად მრავალწლოვანი კულტურების დაზღვევის შემთხვევაში აგროდაზღვევის პროგრამა სამწლიანი გახდა. დეტალურად რა პირობებს ითვალისწინებს სამწლიანი და ასევე ერთწლიანი დაზღვევა, რა უნდა იცოდეთ და რაზე უნდა გაამახვილოთ ყურადღება, სანამ მოსავალს დააზღვევთ. ამის შესახებ ჩვენს კითხვებს ნატალია ხარატიშვილი, აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის პროექტების საოპერაციო დეპარტამენტის უფროსი უპასუხებს. ქალბატონ ნატალია, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. წელს ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმის თანახმად ფერმერებს მევენახებს რა პირობებით შეუძლიათ დააზღვიონ მოსავალი? ფერმერებს შეუძლიათ უკვე ისარგებლონ სამწლიანი აგროდაზღვევით. რას ნიშნავს ეს? მრავალწლიანი კულტურების შემთხვევაში შეუძლიათ შეიძინონ სამწლიანი პოლისი, გადაიხდიან მხოლოდ პირველი წლის მოსავლის გადასახადს, მას შემდეგ რა დასრულდება კონკრეტული კულტურის მოსავლის აღების პერიოდი, შეუძლიათ 31 დეკემბრამდე გადაიხადონ იქითა წლის მოსავლის დაზღვევის ღირებულება და შესაბამისად იქითა წლის პოლისიც გაუაქტიურდება. იმ შემთხვევაში თუ არ ისურვებს ფერმერი, რომ გააგრძელოს, აღნიშნული პოლისი უბრალოდ არ გადაიხდის შემდეგი წლის გადასახადს. მაგრამ ამავდროულად ასევე შეუძლია ფერმერს, რომ შეიძინოს მხოლოდ ერთწლიანი სადაზღვევო პოლისი. ეს არის მისი არჩევანი. რა განსხვავება ერთწლიან და სამწლიან დაზღვევას შორის? თუ სამი წლი დააზღვევენ, რაიმე შეღავათით ისარგებლებენ? სამწლიან დაზღვევას თუ შეიძენს, შეუძლია პერიოდი, როდესაც დადგება მოსავლის აღების და ხელთ ექნება უკვე თანხა, რომ შეიძინოს იქითა წლის მოსავლის, გააქტიუროს იქითა წლის მოსავლის დაზღვევა, უკვე შეძლებს ამას. აქამდე არ შეეძლო, აქამდე კონკრეტული წლის დადგენილება უნდა ამოქმედებულიყო და მხოლოდ ამის შემდეგ შეეძლო ფერმერს შეეძინა სადაზღვევო პოლისი. იცით თქვენ, რომ ყოველთვის არ აქვს ფერმერს ხელმისაწვდომი თანხა, ძირითადად ეს აქვთ ხოლმე, როდესაც მოსავალს იღებენ, და ეს სამწლიანი პროგრამა ამის საშუალებას ახლა უკვე იძლევა. რა შემთხვევაში აუნაზღაურდებათ მათ ზარალი? რა უნდა იცოდნენ, სანამ მოსავალს დააზღვევენ? პირველ რიგში უნდა ნახონ ის 7 სადაზღვევო კომპანია, რომელიც განთავსებული გვაქვს ჩვენ ვებგვერდზე, არდა წერტილი კო წერტილი ჯი. ამ 7 სადაზღვევო კომპანიიდან ამოარჩევენ თვითონ, რომელიც სურს იმ კომპანიას, მიმართავენ ყველა დოკუმენტს, გააფორმებენ მათთან და შემდეგ გადაიხდიან თავის წილ ღირებულებას. გადახდის შემდეგ პოლისი გაუაქტიურდებათ. 4 დღის მოცდის პერიოდი აქვს ყველა სადაზღვევო პოლისს. რას ნიშნავს ეს? პოლისის ხელმოწერიდან 4 დღის განმავლობაში დაზღვევა არ არის ძალაში, მხოლოდ მე-5 დღეს შედის ძალაში. ამიტომ ჯობია, რომ თავიდანვე დაიჭირონ ფერმერებმა თადარიგი და დროულად შეიძინონ დაზღვევის პოლისები. ამის გარდა, როდესაც დადგება სადაზღვევო შემთხვევა, აუცილებლად 24 საათის განმავლობაში უნდა დაუკავშირდნენ კონკრეტულ სადაზღვევო კომპანიას, რომლისგანაც შეძენილი აქვთ პოლისი, ან შეუძლიათ ასევე დაუკავშირდნენ ჩვენ სამინისტროს ხალხზე 15 ნომერზე, დააფიქსირონ, რომ ზარალი დადგა. ბენეფიციარის იდენტიფიცირებიდან ერთწლოვან კულტურებზე 2 კვირის განმავლობაში, ხოლო მრავალწლოვან კულტურებზე 3 კვირის განმავლობაში და ციტრუსის შემთხვევაში 1 თვის განმავლობაში სადაზღვევო კომპანია ჩავა ადგილზე და შეამოწმებს ზარალს. იმ შემთხვევაში თუ დაეთანხმებიან ზარალის პროცენტს და პირობებს, გააფორმებენ შემოწმების აქტს. ამის შემდეგ, როდესაც დადგინდება კონკრეტული კონკრეტული სასოფლო-სამეურნეო კულტურის საბაზრო ფასის დადგენიდან 15 სამუშაო დღეში გაუფონდება ბენეფიციარს ანაზღაურების აქტი და მერე კვლავ 15 სამუშაო დღეში ჩაირიცხება ანგარიშზე ზარალის ანაზღაურების თანხა. ხშირად ფერმერები მევენახეები სკეპტიკურად არიან განწყობილი დაზღვევის მიმართ და გამოხატავენ პრეტენზიას, რომ სრულად არ აუნაზღაურეს ზარალი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ვის უნდა მიმართონ? დაზღვევის მიმართ უნდობლობის საკითხი არა მარტო აგროდაზღვევაში დგას, სხვა ტიპის დაზღვევაშიც დგას, თუმცა წინაწელი ნათლად გვაჩვენებს იმას, რომ აუცილებლად უნდა დააზღვიან მოსავალი, რომ არ დარჩნენ შემოსავლის გარეშე. ასევე 29 მილიონი არის გაცემული სადაზღვევო კომპანიების მიმართ ანაზღაურების სახით. შესაბამისად ეს ალბათ უფრო მეტი სტიმული იქნება, რომ ენდონ ამ აღნიშნულ პროგრამას. თუმცა აქვე აღნიშნავ, იმ შემთხვევაში თუ გააფორმებენ სადაზღვევო პოლის და გაფორმების პროცესში, ზარალის შეფასების პროცესში ჩათვლიან, რომ რამე
არასწორად კეთდება მათთვის, ყოველთვის შეუძლიათ მოგმართონ ჩვენ დაზღვევის მედიაციას, დაზღვევის ზედამხედველობას და ჩვენ შევძლებთ, რომ აღმითულ პროცესში ჩავერთოთ და დავახმაროთ, ავუხსნათ ფერმერს მისი მდგომარეობა. დაზღვევის პირობები რომ გავაცნოთ მაყურებელს, რამდენ პროცენტს იხდის ფერმერი, მევენახე და რა მონაწილეობა არის სახელმწიფოსი? სადაზღვევო პოლისის 70% სანაზღაურება ხდება სახელმწიფოს მიერ. ყველა კულტურაზე ვაზის შემთხვევაში ხდება 50% სანაზღაურება. აი აღვსნით თანხაში როგორ არის ეს გამოხატული. იმ შემთხვევაში თუ ფერმერი აზღვევს 1 ჰექტარ თეთრყოწნიან ვაზს, პოლისის ღირებულება არის 680 ლარი, ნახევარს გადაიხდის ფერმერი, 350 ლარს, ხოლო დანარჩენ ნახევარს გადაიხდის სახელმწიფო. და ექვთა დაზღვეული 8000 ლარის მოსავალი. სანამ რომელიმე სადაზღვევო კომპანიას აერჩევენ, რას ურჩევთ, რა დეტალებს მიაქციონ ყურადღება? ჩვენ ყოველთვის ვთვათ დახმარებისთვის, თუმცა აღნიშნავ, რომ ჩვენს ვებგვერდზე დეტალურად ყველა ინფორმაცია გაწერილია, რაც აგროდაზღვევას შეეხება, შეუძლიათ ნებისმიერ დროს შევიდნენ და შეამოწმონ, ასევე აუცილებლად გადახედონ ხოლმე იმ დოკუმენტებს, რაც მათ გადმოეცემათ. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი საკითხი, რომ ჩვენ გვაქვს სადაზღვევო კომპანიებთან გაფორმებული ყველასთან ერთნაირი ხელშეკრულება, შესაბამისად ყველა კომპანია ერთი და იგივე ფასად ედის სადაზღვევო პოლისს. თანხაში განსხვავება არასდროს არ არის. მაშინ რა შეა განსხვავება სადაზღვევო კომპანიებს შორის? ზუსტად იგივე სხვაობა, რა სხვაობა შეიძლება იყოს შეღავათიანი აგროკრედიტის შემთხვევაში ბანკებს შორის. თუ კონკრეტულ ყოველთვის ჩვენ ადამიანები ვართ და ალბათ ვირჩევთ ხოლმე ერთ კონკრეტულ კომპანიას, იქნება ეს დაზღვევა სესხი თუ სხვა რამე მიმართულება. მათი არჩევანია პირობები ერთი და იგივე აქვთ სადაზღვევო კომპანიებს. ასევე საინტერესოა, რას ნიშნავს ფრანშიზა, რომელიც ხელშეკრულებაში წერია და ხშირად ამბობენ ხოლმე ფერმერები, დაზღვეულები, რომ გარკვეულ პროცენტს არ უხდიან მათ. ხო, ფრანშიზა არის არანაზღაურებადი მინიმუმი. ეს არ არის მარტო აგროდაზღვევაში, არის სხვა ტიპის დაზღვევებშიც. არის სადაზღვეო ლიმიტის 10% ყველა კულტურაზე, ციტრუსზე არის 15%. ეს არის პროდუქტის ნაწილია. იგივე შემთხვევაში მანქანასაც რო აზღვოთ სიტყვაზე, რო ავიღოთ თუ გაქვთ 5000 ლარიანი ლიმიტი, იქ შეიძლება ფრანშიზა ფონდეთ სხვადასხვა პროცენტული ოდენობით, რასაც არანაზღაურებს სადაზღვევო კომპანია. ეს არ არის თანხის იტოვებს, ამის ანაზღაურება არ ხდება. სიმართლე გითხრათ, კარგად ვერ გავიგე, მაგალითი რომ მოგვიყვანოთ. ფრანშიზა არის არანაზღაურებად სადაზღვევო ლიმიტის კონკრეტული პროცენტი, რომლის ანაზღაურებაც არ ხდება. აი მაგალითისთვის გეტყვით, ხო გვაქვს თეთრ ვაზზე 8000 ლარიანი ლიმიტი. თუ 100%-იანი ზარალი დადგა, 8000 ლარს აკლდება 10%, ესე იგი 800 ლარი არ ანაზღაურდება. მოხდება 7200 ლარის ანაზღაურება. გასაგები, ესე იგი მნიშვნელოვანი ყოფილა, რომ ამასაც მიაქციონ ყურადღება. დიდი მადლობა, გვესაუბრებოდა ნატალია ხარატეშვილი, აგროდაზღვევის პროექტების საოპერაციო დეპარტამენტის უფროსი.